საღამომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ვაციკაძე გაუძღობა. გვიყურებთ TV1 და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ჰერეთის და ციტრუსის საშუალებით. მოქალაქეებს ბუნებრივი გაზის ტარიფი არ გაეზრდებათ, ამის შესახებ საქმის კურსს CEMEC-ის თავმჯდომარემ დავით ნარმანიამ განუცხადა, მისი თქმით ბუნებრივი გაზის ტარიფი არც 2021-2022 წლებში შეიცვლება. ნარმანიას განმარტებით საყოფაცხოვრებო მომხმარებლების ნაწილს ბუნებრივი გაზის ტარიფი CEMEC-ის მიერ 3 წლის ვადით აქვს დადგენილი და შესაბამისად ამ პერიოდში ტარიფის ზრდა არ მოხდება. ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ტარიფი დადგინდება საშუალოვადიან პერიოდზე, ეს არის 3 წლიანი პერიოდი, ვინაიდან 3 წლიანი პერიოდისთვის ჩვენ შეგვიძლია განაწილების ტარიფი დავადგინოთ, იმიტომ რომ ქსელური კომპონენტია, ხოლო რაც შეეხება მიწოდების კომპონენტის დადგენაც მოხდება ისეთნაირად, რომ მისი შემდგომი ცვლილება არ იყოს საჭირო. მას მერე რაც 6 თვის თავზე ბაზარი შევა ძალაში, იმიტომ რომ ბაზრის ძალაში შესვლა გულისხმობს იმას, რომ მსხვილი მომხმარებლები გამონაწილებელი ქსელიდან გადაერთვებიან ბაზარზე და ბაზარზე შეიძენენ ენერგიას, შესაბამისად დგინდება ასევე ის კრიტერიუმები იმ კომპანიებისა, ვინც მომავალში ივაჭრებენ ბაზარზე, ხოლო სხვა დანარჩენი მცირე და საშუალო ბიზნესი მოსახლეობა ჩვეულებრივ ტრადიციულად დარჩება ჩვენს მიერ დადგენილ ტარიფზე. განცხადება დღეს საქმის კურსთან CEMEC-ის თავმჯდომარემ დენის ტარიფთან დაკავშირებითაც გააკეთა. ის ამბობს, რომ დენის ტარიფზე როგორც მერყევილ არის კურსი, ისე თავად პანდემიაც მოქმედებს. ნარმანია ამ ეტაპზე წინასწარი შეფასებისგან თავს იკავებს, თუმცა ამბობს, რომ კალკულაცია, რომელიც დეკემბრის ბოლომდე გაკეთდება, ზუსტი სურათის დანახვის საშუალებას მოგცემს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოუვა დენის ტარიფს. დენის ახალ ტარიფს საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია 2020 წლის ბოლომდე დაადგენს და ის 2021 წლის 1 იანვრიდან შევაძალაში. მიმდინარეობს რევიზია აღნიშნული დოკუმენტაციისა, მათი ფინანსური მაჩვენებლებისა, რომელსაც ჩვენ უახლოეს მომავალში დავასრულებთ. დამტკიცებულია მათი საინვესტიციო გეგმები, ასევე დავამტკიცეთ მათი ქსელის დანაკარგები. ეს ის ძირითადი პარამეტრებია, რომლებიც ვალუტის კურსთან ერთად და სხვა ფაქტორებთან ერთად ღებულობს ელექტროენერგიის ტარიფის გაანგარიშებაში მონაწილეობას. როგორც კი ხარჯების აუდიტი დასრულდება, ჩვენ ამის შემდეგ შევძლებთ იმას, რომ კანონმდებლობით დამტკიცებულ ფორმულაში ჩავსვათ ყველა ფინანსური და ეკონომიკური პარამეტრი და ამის შემდეგ შეგვეძლება ვთქვათ რეალურად ის თუ რა მოვა მოსახლეობის და კომერციული სექტორის სამომხმარებლო ტარიფს. ტარიფის ზეწოლას განიცდის როგორც ვალუტის კურსის, ასე ვთქვათ, გაუარესების ნაწილში, ასევე პანდემიიდან გამომდინარე მოხმარების შემცირების ნაწილში, არის ასევე სხვა ფაქტორები, რომლებიც მოქმედებს. ზოგიერთი ფაქტორი მოქმედებს დადებითად, ზოგიერთი ფაქტორი მოქმედებს უარყოფითად. ამდენად ყველა პარამეტრის შეჯერების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, წინასწარი ვარაუდი მაინც არ მინდა რომ გავაკეთო. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, თუ ბიზნეს სექტორს რაიმე დამატებითი კითხვები აქვს, ჯანდაცვის სამინისტრო ეკონომიკურ გუნდთან ერთად მათ შეხვდება, თუმცა შეზღუდვების გადახედვა არ მოხდება. აღნიშნული შესახებ ტიკარაძემ მთავრობის ადმინისტრაციაში ჟურნალისტების განუცხადა, რითიც ბიზნეს სექტორის მოთხოვნებს გამოეხმაურა. რამდენად ადეკვატურია მთავრობის გადაწყვეტილებები და შეზღუდვები, რომელიც ეკონომიკურ ფონს კიდევ უფრო ამძიმებს. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია უპასუხებს საქმის კურსს კითხვებს. ბატონო გიორგი, საღამომშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით და მოგესალმებით მაყურებელს. ბატონო გიორგი, პირველ რიგში შეფასება მაინტერესებს ზოგადი, რამდენად ადეკვატურია მთავრობის გადაწყვეტილებები შეზღუდვებთან მიმართებით, რომელიც არის წერტილოვანი, თუმცა რიგი სექტორებისთვის ეს არის ფაქტიურად ლოკდაუნი ეკონომიკურ ჭრილში. იცით, აქ მარტო ეკონომიკურ ჭრილში ვერ განვიხილავთ ამ შეზღუდვებს. რა თქმა უნდა, ეკონომიკურ ჭრილში ეს საკმაოდ ამაზიანებელი არის ბიზნესისთვის, ამას მე მგონი არავინ არ კამათობს. საქმე ის არის, რომ აქ ძალიან რთულია რაღაც ოპტიმალური ბალანსის მიღწევა ეკონომიკას და ადამიანის ჯანმრთელობას შორის. და ჩვენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ადამიანების ჯანმრთელობა გვაინტერესებს და რა თქმა უნდა, ჩვენ იმასაც ვხვდებით, რომ ეკონომიკის დაზიანებით აგრეთვე შეიძლება დაზიანდეს კეთილდღეობა და ჯანმრთელობა ხალხის. ამიტომ ეს არის ძალიან რთული ამოცანა. ამ ამოცანისთვის არ არსებობს ერთი სწორი პასუხი, არის სხვადასხვა მიდგომები და სხვადასხვა სცენარი იმისით როგორ შეიძლება განვითარდეს სიტუაცია. ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველო არ არის მარტო ესეთ სიტუაციაში, არის ძალიან ბევრი სხვა ქვეყანა და სხვადასხვა
გზით წავიდა ბევრი ქვეყანა, როგორც ჩვენ დავინახეთ, მაგალითად, კარგი მაგალითი არის შვედეთის მაგალითი, რომელიც საჩაკეტეს, მერე ინანეს, მერე თქვეს რომ არა თუნდაც სწორად მოხსოვან. ამიტომ აქ არის მაინც ისეთი გაურკვევლობა ვირუსთან დაკავშირებით, რომ ჩვენ დღეს ვერ ვიტყვით, რომ იმას, რასაც დღეს საქართველოს მთავრობა აკეთებს, ეს არის დიდი შეცდომა. მე მაგალითად ჩემი აზრით არ მიმაჩნია, რომ რაიმე დიდი შეცდომა იყო დაშვებული. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ექსპერტ შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა აზრი. შესაძლებელია, რომ ერთი მიმართულებით წასულიყო ცოტა განსხვავებულად, მეორე მიმართულებით ცოტა განსხვავებულად. ჩვენ ყველა შეიძლება ვიმსჯელოთ. ბატონო, თქვა ბალანსი ამ შემთხვევაში გეთანხმებით, რომ ძალიან რთულია. აქ ორივე მხარეს სიცოცხლის თემა შეიძლება დაუდოთ ხო სასწორზე, მაგრამ ლოგიკაში რამდენად მიყვებით მთავრობას? მე რას გულისხმობ? სალონებმა იმუშაონ, თქვა ფიტნეს ცენტრებმა არ იმუშაონ და აუზები დაიკეტოს. თქვა შერეულ მაღაზიებში გაიყიდოს გარკვეული პროდუქტები და სპეციალიზირებულ მაღაზიებში არ გაიყიდოს ის პროდუქტები. ანუ ლოგიკაში რამდენად მიყვებით ამ შემთხვევაში? იცით რა ამაში არის ლოგიკა, ესეთი ტიპის შეზღუდვებით, ესეთი სქემი წავიდა რამოდენიმე სხვა ქვეყანაც. რა თქმა უნდა, ეს ლოგიკა, როგორც მე აღვნიშნე ზუსტად ამ წუთას, რომ შეიძლება ყოველთვის იყოს საკამათო, შეიძლება გქონდეს ძალიან ბევრ ადამიანს, ბევრ ექსპერტს ალტერნატიული აზრი, მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ლოგიკა არის არასწორი და რაიმე სხვა ლოგიკა არის სწორი. ანუ არის ბევრი ლოგიკა, თქვათ იმას და შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ინტენსივობა თვითონ გავრცელების და თბილისელობა სალონებში გავრცელების ინტენსივობა უფრო ნაკლებია, ვიდრე მაგალითად სპორტ დარბაზებში. შეიძლება ვიღაცა შეგოკამათოს თქვას, რომ არა ესე არ არის. ამიტომ მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში თვითონ პრინციპულად ის გადაწყვეტილებები, რომლებიც ახლა მიიღება მთავრობის მხრიდან, ალბათ ყველაზე უფრო გამართლებული სტრატეგია მთლიანობაში. მაგრამ რა თქმა უნდა, არავინ არ უარყოფს იმას, რომ ამ სტრატეგიის გაუმჯობესება წერტილოვნად ყოველთვის შეიძლება. მაგრამ მთლიანობაში ეს სტრატეგია არის სწორი, იმიტომ რომ დღეს მე მიმაჩნია, რომ ჩვენ უნდა შევზღუდოთ მაქსიმალურად, რა თქმა უნდა, ეკონომიკური აქტივობის გათვალისწინებით, ესე თქვა, ეკონომიკური აქტივობის მთლიანად აღჭობის, ესე თქვა, თავის არიდების გათვალისწინებით, ჩვენ უნდა მაქსიმალურად ავარიდოთ თავი ვირუსის გავრცელებას, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ ვაქცინა პრაქტიკულად არის შექმნილი, ვაქცინაცია დაიწყება საკმაოდ სწრაფად, ამიტომ ჩვენ მინიმუმ გავიყვანოთ ის ზარალი, რომელსაც მიიღებს ჩვენი მოსახლეობა ჯანმრთელობის თვალსაზრისით და რაც აგრეთვე მე ეკონომიკაში აისახება, სანამ ჩვენ შევალთ ვაქცინაციის პანჯერაში და პრაქტიკულად დავარეგულირებთ ამ კრიზისს. და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო ჩვენ გავაკეთოთ ეს, მთელი მსოფლიო ახლა ებზადება ამისთვის, ამას გააკეთებს, ამიტომ ჩვენი ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი არის არა მარტო ჩვენთან ქვეყანაში რა ხდება, არამედ რა თქმა უნდა ის ქვეყნები, რომლებიც არის ჩვენი სავაჭრო პარტნიორები და საიდანაც მაგალითად ჩვენ გვყავს ტურისტები, იმ ქვეყნებად დაარეგულიროს სიტუაცია. ბატონო გიორგი, რა მხარდაჭერის მექანიზმების საშუალებას ხედავთ თქვენ დღეს მიღმა იმისა, რაც არის დაანონსებული, რა მხარდაჭერა შეუძლია მთავრობას გააკეთოს რესურსებიდან გამომდინარე და ბიზნეს საჭიროებებიდან გამომდინარე. ჩვენ ვისმენთ მცირესაშუალო ბიზნესის მოთხოვნებს, მათ აქვს სხვადასხვა თქო საჭიროებები და მსხვილ ბიზნესს აქვს სხვა საჭიროებები. ანუ თქვენ რას ხედავთ, რა შეიძლება გააკეთდეს, რომელიც არ არის ეს თქო შეთავაზებული ბიზნესისთვის. თუ მეტი რესურსი არ აქვს თორებას. მე კონკრეტულ ალბათ გონიზებებზე არ ვისაუბრებ, ვიტყვი მარტო რომ დღეს ჩვენ უნდა შევეცადოთ როგორც კი რომ გადავლახოთ ის საშუალოდ ის 6-7 თვე რომელიც წინ გველოდება ძალიან რთული, გადავალახოთ ისე რომ ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი ბიზნესები და ის ინფრასტრუქტურა რომელიც ჩვენ გვჭირდება რომ ეკონომიკა სწრაფად აღვადგინოთ, არ გაკოტრდეს ესე ვთქვათ მარტივი სიტყვით. ანუ ეს არის ლაპარაკი, მაგალითად ლაპარაკი არის ტურიზმზე. ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, რომ განვითარდება კარგი სცენარი ვაქცინასთან დაკავშირებით, ზაფხულში უკვე შესაძლებელია ტურიზმის ნაკადი მივიღოთ. მაგრამ ამისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ჩვენ მაგალითად თუ გაკეთებთ ამისთვის უნდა დაგვრჩეს ტურისტული კომპანიები, სარესტორნო ბიზნესი, სასტუმროები, ანუ მათ უნდა შეძლონ იქამდე მიღწევა, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ამათ შეიძლება იქამდე მიღწევა და ეს არის მთავრობის ამოცანა, რომ მაქსიმუმი გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ბიზნესები არ გაკოტრდეს და ჩვენ არ დავკარგოთ ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა, როგორც მაგალითი. და ამისთვის რა თქმა უნდა ჩვენ არ უნდა დავზოგოთ არანაირი რესურსი, მათ შორის მაქსიმალურად ავიღოთ კრედიტი, აგრეთვე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან, როგორც მთავრობა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვიცით, რომ
ბიუჯეტი ესე თქვა არ არის უდონო და ბიუჯეტის შევსებაც არ ხდება როცა ეკონომიკური აქტივობა დაბალია ყველას გვესმის რომ ბიუჯეტში შემოსული ბიზნეს მოხმარებელს რომელიც მოიხმარს თუ ას მოხმარება არ აქვს მაღაზია დაკეტილი გვაქვს ბიზნესი არ მუშაობს ის ბიუჯეტში შემოდინება ძალიან დაბალია ამიტომ ჩვენი ერთადერთი იმედი ეს არის საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების გასესხის აღება რასაც არ უნდა მოვერიდოთ ამ მომენტში ანუ 60%-იან ნიშნულს რომელსაც უახლოვდებით ვალის 2021 წელს ეს არ არის ასე თქვათ მთავარი პრობლემა უნდა ამ მომენტში ეს არის ბევრად ნაკლებად კრიტიკული ვიდრე ჩვენი ბიზნესების სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნება იმ მომენტამდე სანამ დაიწყება ეკონომიკის სწრაფი აღდგენა თუ ჩვენ უნდა გავიგოთ კიდე ერთი რამე გავითვალისწინოთ რომ თუ ჩვენ ამ ბიზნესებს არ შევინარჩუნებთ და არ მოვამზადებთ როგორც კი გაიხსნება ტურისტული სეზონები, კოლაფსი გვექნება ტოტალური ტურისტული სექტორის და ამასთან დაკავშირებით რეპუტაციულად დაგვარტყოს ძალიან მაგრად მერე. თუ ჩვენ არ ვიქნებით მზად, ამიტომ ჩვენ მაქსიმუმ და გავაკეთებთ, რომ იმ სესხების აღება ჩვენი პარტნიორები მზად არიან თუ ჩვენ დაგვეხმარონ, ჩვენ არა ვართ ძალიან დიდი ქვეყანა, ჩვენ არ გვჭირდება ძალიან დიდი რესურსი, ამიტომ ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორებისთვის ეს არის საკმაოდ შესაძლებელი ამოცანა. რომ საქართველოს ხელი გაუწორო და ჩვენ უნდა მივიღოთ ეს დახმარება ამ მომენტში. მადლობა, გიორგი ქობული, ეკონომიკის ყოფილი მინისტრი პასუხობდა საქმის კურსს კითხვის. მადლობა, გიორგი, კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის დაგემშვიდობებით. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს სახელმწიფოს მიერ შემდგომი 2 თვის განმავლობაში ინდუსტრიაში დასაქმებულთა ხელფასის 50%-ით კომპენსაცია სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიისთვის 1 წლის განმავლობაში შემსუბუქდეს DGG-ს განაკვეთი. ეს არის მოთხოვნების ნაწილი, რომელიც 35-მა რესტორნის და კვების ობიექტის წარმომადგენელმა მთავრობის კანცელარიასთან გააჟღერა და შესაბამისი წერილი პრემიერ-მინისტრის სახელზე შეიტანა. თემაზე ანუკა ჯოხაძე მიმუშავა და ვნახოთ მის სიუჟეტი. ამჯერად პრემიერ-მინისტრს გიორგი გახარია სტუმართ მასპინძლობის სფეროში ჩართული კომპანიები მიმართავენ. კონკრეტული მოთხოვნების ნუსხა მთავრობის კანცელარიაში უკვე ჩაბარებულია. საქართველოს სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიამ უმძიმესი დარტყმა მიიღო იმისთვის რომ სექტორი გადარჩეს ბაზრის მოთამაშეების შესაბამის მოთხოვნებს კიდევ ერთხელ აჟღერებენ, რომელიც მოიცავს სახელმწიფოს მიერ შემდგომი 2 თვის განმავლობაში ინდუსტრიაში დასაქმებულთა ხელფასის 50%-ით კომპენსაციას, ასევე მთავრობის მხრიდან ბანკებთან შუამდგომლობას, კვების ობიექტებისთვის გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი, ხოლო ლოკდაუნის 2 თვიან პერიოდში 0%-იანი სესხების გამოსაყოფად. მოთხოვნის შორისაა DGG-ს განაკვეთის შემსუბუქება და კომუნალური გადასახადების საშეღავათო პერიოდის შემოღებაც. ასევე სექტორი გახარია საშემოსავლო გადასახადის სუბსიდირების პროგრამის 1 წლიანი სარგებლობის ნებართვასაც თხოვს. რესტორნების წარმომადგენლები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მთავრობის მხრიდან მოთხოვნების გათვალისწინება არ მოხდება, ბაზარს იმაზე მეტი კომპანია დატოვებს, ვიდრე წარმოგვიდგენია. 2 წლის განმავლობაში მხოლოდ 11 რესტორანს 12 მილიონი ლარი აქვს შეტანილი ბიუჯეტში. არის 7800 მეტი რესტორანი, ანუ და კვების დაწესებულება ზოგადად. აქედან ჩათვალეთ, რომ ანუ როდესაც 1 თებერვალს დაიწყება გახსნა რესტორნების 80% ვერ გაიხსნება. საოპერაციო თანხებიც კი არ ექნებათ, ანუ ბანკების სრულუნდობლობას გვიცხადებენ, ჩვენი სფერო არის აბსოლუტურად გაშავებული ბანკებში. აწარმოე საქართველოსთან ერთად მიმდინარეობს ასე ვთქვათ იმის რა ქვია, სესხების პროცენტის სუბსიდირება, მაგრამ ესაც დღეს გვჭირდება, ანუ ეს არ გვჭირდება 5 თვის მერე. რესტორნები მთავრობას კომუნიკაციის ხარისხსაც უწუნებენ და ამბობენ, რომ ისინი სრულ ინფორმაციულ ვაკუუმში არიან. პირველი ლოკდაუნის შემდეგ ისინი მთავრობისგან სამოქმედო გეგმასაც ელიან, რომელიც რესტორნებისა და კვების ობიექტების საჭიროებებზე იქნება მორგებული. ის ნაბიჯები კი, რომელიც მთავრობამ COVID რეალობაში გადადგა, სარესტორნე ბიზნესისთვის, როგორც ისინი ამბობენ, ზღვაში წვეთი იყო. როდესაც სახელმწიფო გვეუბნება და გვიხსნის, რომ დღეს შენ ამ მდგომარეობაში და ხვალ მე შენ სასესხო პასუხისგებლობაში გარანტად გიდგებ, მე ეს წერილში მიწერია, რომ აუცილებლად მჭირდება, რომ გარანტად დამიდგე, იმიტომ რომ 6 თვეში, როდესაც გავიხსნები 3 თვეში, არა აქვს მნიშვნელობა, რომ გავიხსნები, მე ჯიბეში ფული აღარა მაქვს და თუ მას ესხებ ფულს, მე გავხსნი. თუ არ მას ესხებ, ვერ გავხსნი. ის გეგმა გვინდა, რომელიც აქამდე უნდა შემუშავებულიყო და უკვე ჩვენ აი ამ ესე იგი შეტევით, თუ ასე ვთქვათ, გამოსვლით უკვე ვითხოვთ იმას, რაც რეალურად ჩვენი საქმე არ უნდა ყოფილიყო. სხვას უნდა ეძრუნა ამ ყველაფერზე, ჩვენთვის შემოეთავაზებინა და რაღაცნაირად შემსუბუქებინა ეს საშინელი პერიოდი. მაშინ როცა მთავრობის კანცელარიის შენობასთან რესტორატორები კონკრეტულ მოთხოვნებს აჟღერებდნენ, ამ დროს საკოორდინაციო საბჭოს წევრები შენობაში ჟურნალისტების კითხვებს პასუხობდნენ. მთავრობის წევრები გამოეხმაურნენ რესტორნების პროტესტსაც.
რაც შეეხება შეღავათებს, ამასთან დაკავშირებით ეკონომიკური გუნდი მუშაობს და მათ უკვე განუმარტეს თუ რა შეღავათების საშუალება არსებობს და რასთან დაკავშირებით ექნებათ მათ გარკვეული დახმარებები, თუ დამატებითი კითხვები არსებობს, რა თქმა უნდა, ეკონომიკური გუნდით და ასევე ჯანდაცვის სამინისტროც შეხვდება მათ. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ წამოყენებული მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება და მთავრობა სექტორს არ დაეხმარება? დაახლოებით 3-6 თვეში თქვენ რო რესტორანში დარეკოთ, არავინ არ გიპასუხებთ. წერტილოვან შეზღუდვებად წოდებული ლოკდაუნის შემდეგ სარესტორნე ბიზნესი 2006 წლის ნიშნულს დაუბრუნდება. ამას საინიციატივო ჯგუფის წევრები გვეუბნებიან, რომლებმაც BMG-სთან იმ კონკრეტულ ზარალზე ისაუბრეს, რაც პირველი ლოკდაუნის დროს მათ ბიზნესებს მიადგათ. გაზრდილი ხარჯითა და შემცირებული შემოსავლებით კი, როგორც რესტორნები ამბობენ, ისინი ობიექტებს დიდხანს ვეღარ შეინახავენ. ხარჯი გაიზარდა კიდე 20%-ით და შემოსავალი დაგვაკლდა ალბათ 50%-ით ან 40%-ით, ვიდრე იყო. ესე თუ გაგრძელდა, როგორც ეს პირველი 3-4 დღეა, მე მგონია, რომ ერთ თვეზე მეტი ხანი შეიძლება ვეღარ გავწევ. -70% არის, ანუ 70% ვიზარალე მე უკვე წლის დასაწყისში. მე 9 თვე ობიექტის შენახვა, იცით თქვენ, რომ ამ ხელა ცოცხალი ორგანიზმი არის და ძალიან ბევრი კადრი არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ სათადარიგო სერვისი მივაწოდოთ და ნუ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან მოგება 0.000 9 თვის განმავლობაში. წლების მიხედვით თუ ნიშნულს ვამბობთ, ეხლა ჩვენ ვართ 2006 წელს. აი მდგომარეობა სარესტორნო ბიზნესი დაახლოებით 6 თვის თავზე იქნება და გვაბრუნებს 2005-2006 წელს. ჯერ კიდევ პირველი ლოკდაუნის დროს მარტში რესტორნებმა მუშაობა 2 თვის განმავლობაში სრულად შეაჩერეს. მას შემდეგ გვახსოვს მათი მხრიდან არაერთი გამოსვლა თუ პროტესტიც, რომელიც კონკრეტულ მოთხოვნებს აერთიანებდა. სექტორი დღეს ამბობს, რომ ის შეღავათები, რითაც კერძო სექტორმა ისარგებლა რესტორნებისთვის საკმარისი არ იყო. ბოლოს კი რაც რესტორნებისთვის მთავრობამ დაანონსა სესხების პროცენტის სუბსიდირების პროგრამაში ჩართვა იყო, რაც როგორც ჩანს კონკრეტული ბიზნესებისთვის ნამდვილად იქნება, მაგრამ როგორც რესტორატორები ამბობენ, ეს ნაბიჯი ბიზნესის გადასარჩენად საკმარისი არ არის. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ამბები გელით 18 საათზე ტელევიზიის ეთერში ნახავთ.